Chilly cold weather, it's winter outside. We are together. მოდით ბნელ 90-იანებში დავბრუნდეთ. 90-იანი წლების თაობას ცივი ზამთრის გადატანასა და საახალწლო განწყობის შენარჩუნებაში Soft Eject-ის Please Just Carry On ეხმარებოდა. ქართული როკ ჯგუფის მიერ 1994 წელს გერმანიაში ჩაწერილი სიმღერა გულს უთბობს მსმენელს. ბუხრის გარშემო შეკრებილი ბავშვების მოციმციმე თვალების ყურება კი დღემდე ნოსტალგიურია და ბავშვობის მოგონებებს გვიღვიძებს. By my side, and I know we'll be fine. სტეფანეს ჯადოსნური ღამე ერთ-ერთი ის საახალწლო ჰიტია, რომელიც ახალ წელზე საუბრისას პირველი წარმოგვიდგება თვალწინ. მელოდია ჯორჯ მაიკლის 1984 წლის ლეგენდარული სიმღერიდანაა აღებული. მიუხედავად ამისა, ქართველი მსმენელისთვის სტეფანეს ვერსია ბევრად ახლოა. ამ სიმღერით 90-იანი წლების რთულ პერიოდში ყველა უშუქო ღამე ჯადოსნურ ღამედ იქცა. 2000-იან წლებში რომ გადავინაცვლოთ, ბაკურ ბურდულის გილოცავთ ახალ წელს, ბავშვობის მოგონებებს კიდევ ერთხელ გაგიცოცხლებთ. ქართული ალტერნატიული მუსიკის პიონერის საავტორო სიმღერა ყოველი ახალი წლის განუყოფელ ნაწილად იქცა. დღეს ამ სიხარულს და ღიმილს ბელს. 2000-იან წლებში ქართული იუმორისტული შოუებისთვის თუ სიტკომებისთვის ახალ წელს ახალი სიმღერის გარეშე არ ჩაუვლია. ჯგუფი კენზო ქართულ სკეჩ-შოუში ჩამოყალიბებული ერთგვარი მუსიკალური კოლექტივი იყო. მათი სიმღერები კი იუმორთან ერთად მელოდიურობითაც გამოირჩეოდა. ლექსენთან ერთად შესრულებული საახალწლო სიმღერით 2008 წლის მოლოდინში ეკრანთან მჯდარი მაყურებელი მხიარულად ეგებებოდა ახალ წელს. ძველ მოგონებებს. მალე ახალი წელი თავზე გვერდ საახალწლო ჰიტების მარათონს. 2009 წლის დეკემბერში შექმნილი სიმღერა სახელად იუზა საყვარელი პერსონაჟების მიერ ჯეი-ზის პოპულარულ მელოდიაზე აგებული ჰიტია, რომელიც დღესასწაულის მიღმაც ინარჩუნებს მსმენელს და YouTube-ზე მილიონობით ნახვას აგროვებს. მოვა დაეყუდება მითხარით ამ ახალ წელს მე კვლედ ვინ მოუხდება? 2025 წელი უკვე ახლოსაა. ჩვენ კი ის ღა დაგვრჩენია რამდენიმე წუთით მყუდრო ადგილი ვიპოვოთ, ჩავრთოთ ქართული ჰიტები და დროებით მაინც შევიქმნათ განწყობა. სიზმრებს დაგიხატავ, გაგართობ, ერთად გავიღე.